დღეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ მანდეეთში შავლე გრციცვიძესა და მარინა დიასამიძეს ვაჟი შეეძინათ. მარინა დიასამიძემ საკუთარ სახლში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმშობიარა. თითოოლობის გამო ექიმების ადგილამდე მიყვანა სპეცტექნიკის დახმარებით გახდა შესაძლებელი. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ კუპატაძე პირადი ავტომობილით ეცადა მანდეეთში მისვლას. მისი მითითებით 03-ის ავტომანქანა მშობიარის ოჯახამდე ტრაქტორის დახმარებით მიიყვანეს. მშობიარი ახალშობილთან ერთად, რომელიც ჯანმრთელი დაიბადა, სასწრაფო დახმარების ავტომობილით ამ წუთებში ჭიათურაში გადმოყავთ. მშობიარე ქალის დასახმარებლად სასწრაფო დახმარების ბრიგადები ჭიათურიდან და საჩხერიდან იყვნენ მობილიზებული. ჭიათურა-მანდეეთის დამაკავშირებელი ცენტრალური საავტომობილო გზა 31 იანვრის შემდეგ ყოველდღიურად იწმინდება. ურთულესი მეტეოროლოგიური პირობების გამო გადაუღებელი თოვლისა და ძლიერი ქარის გამო სოფლამდე მისასვლელი ცენტრალური გზა გაწმენდას რამდენიმე წუთში ითხოვს. ამ დროისთვის მანდეეთში თოვლის საფარის სიმაღლე 2 მეტრს აჭარბებს.